ტყის კოდექსში შეტანილი ცვლილებები, რომელიც საპატრიარქოსთვის ტყის მასივების გადაცემას ითვალისწინებს, ხელისუფლების უმწვავესი კრიტიკის საფუძველი ხდება. საქართველოში მოქმედი სხვა კონფესიები დისკრიმინაციაზე საუბრობენ. თეოლოგები კი აცხადებენ, რომ სახელმწიფო ეკლესიის ტყვეობაშია. მათთვის მიუღებელია ის, რომ ყველა პოლიტიკური ძალა ქონებრივი წახალისების გზით ცდილობს რელიგიურ ინსტიტუციასთან ურთიერთობის დალაგებას. ჩვენი ჟურნალისტი სოფო ვარდიაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. სოფო, რა შეფასებები მოყვა ტყის კოდექსის ამ ფორმით დამტკიცებას? მართლმადიდებლური ეკლესიისგან განსხვავებით, სხვა აღმსარებლობის წარმომადგენლები დისკრიმინაციულად მიიჩნევენ ამ კანონს და ამბობენ, რომ ეს მათ თავს შეზღუდულად და მეორე ხარისხოვნად აგრძნობინებს. ევანგელისტური ეკლესიის წარმომადგენელი ამბობს, რომ სახელმწიფო საერთოდ არ უნდა ერეოდეს რელიგიური ორგანიზაციების განვითარებაში და ზაალ ტყეშელაშვილისთვის მიუღებელია პოლიტიკოსების ის განცხადებებიც, როდესაც ისინი ამბობენ, რომ ქვეყნის განვითარებაში განსაკუთრებულ როლს სწორედ მართლმადიდებლური ეკლესია ასრულებს. ის ამბობს, რომ ყველა აღმსარებლობის თანასწორობა არის კონსტიტუციით გათვალისწინებული და პოლიტიკოსებიც ამ თანასწორობას სწორედ კონსტიტუციით უნდა საზღვრავდნენ და არა პირადი შეხედულებებით. ჩვენ არ ფიქრობთ, მე პირადად მე არ ფიქრობ, რომ სახელმწიფო საერთოდ უნდა ასეთი ტემპით თუ ასეთი ძალით ერეოდეს სხვადასხვა რელიგიური ორგანიზაციის განვითარებაში. რელიგიური ორგანიზაცია დამყარებულია თავის რწმენაზე, დოქტრინებზე, მათ ყავს თავიანთი მრევლი და საკუთარი ძალებით უნდა შეძლოს ქვეყანაში დამკვიდრება. ხოლო ის ტენდენცია, რომ თითქოს მართლმადიდებელი ინსტიტუცია არის რაღაც განსაკუთრებული და ამას ანიჭებენ სახელმწიფო მოხელეები თავიანთ ინტერპრეტაციას, ეს არ არის სწორი. სახელმწიფო მოხელეებს აქვთ კონსტიტუცია და კონსტიტუციის შესაბამისად უნდა იმოქმედონ. რაც შეეხება მათ პირად რწმენას, ეს მათი პირადი რწმენაა და შეუძლიათ თვლიდნენ ისე, როგორც მათ სურთ საკუთარ, ასე ვთქვათ, გარემოში. ეს კანონი დისკრიმინაციულია თეოლოგებისთვისაც, დისკრიმინაციულია ის არამხოლოდ სხვა აღმსარებლობის წარმომადგენლების მიმართ, არამედ სხვა მოქალაქეების მიმართ, რომლებსაც იმავე პირობებით და ფასით მიწის შეძენა ძალიან გაუჭირდება თეოლოგების შეფასებით. არჩილ მეტრეველისთვის მაგალითად გაუგებარია, რატომ იქცევა სახელმწიფო ასე განსაკუთრებით იმ ვითარებაში, როდესაც მართლმადიდებლურმა ეკლესიამ ძალიან წინააღმდეგობრივი პოზიცია დაიკავა ეპიდემიურ ვითარებაში რელიგიური დღესასწაულების მასობრივად აღნიშნასთან დაკავშირებით. ის მიიჩნევს, რომ სახელმწიფო არის იმ წესრიგის მსხვერპლი, როდესაც სხვადასხვა პოლიტიკური ძალები ცდილობენ გარკვეული პარტნიორული ურთიერთობები შეინარჩუნონ ეკლესიასთან. ეს კანონიც პრაქტიკულად განწირულია იმისთვის, რომ აღიაროს სასამართლომ, საგანს სასამართლომ აღიაროს დისკრიმინაცია, დისკრიმინაციულად. მაგრამ მეორე და უფრო მნიშვნელოვანი დისკრიმინაციის მომენტიც არის მოსახლეობის მიმართ. იმიტომ რომ ასეთი შეღავათიანი პირობებით შეუძლებელია იმის წარმოადგენა, რომ რომელიმე გლეხი ისარგებლოს. ეკლესიის სურვილები რა არის, ვიცით, რომ თქვათ უნდა მეტი პოლიტიკური რესურსის და თქვათ ქონებრივი რესურსის დაგროვება. აი სახელმწიფოს რატო აქვს ასეთი სურვილი? ეს კანონი, რომელიც საპატრიარქოსთვის ეკლესია მონასტრების მიმდებარედ 20 ჰექტრამდე მიწის ფართობის გადაცემას ითვალისწინებს, არა კონსტიტუციურია, არა სამთავრობო ორგანიზაცია ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუციისათვის და ამ კანონის გასაჩივრებას ისინი საკონსტიტუციო სასამართლოში გეგმავენ. მადლობა სოფო, ეს სოფო ვარდიაშვილი იყო. კორონავირუსით ინფიცირებულთა